Kasulik viris, ყველაზე განხილვად თემას, ქვეყნის მესამე პრეზიდენტის პოლიტიკაში დაბრუნებასთან დაკავშირებით შეფასებები ზესტაფონშიც მოხვა. Ის არ სადარწასულა და ყოველთვის იყო პოლიტიკაში, ამბობს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარე ზესტაფონში დავით ფერაძე, რომლის აზრითაც სააკაშვილის ფიგურა ყოველთვის იყო და იქნება ერთიანი ნაციონალური მოძრაობისა და ყველა პროდასავლური პარტიის სიძლიერის ფაქტორი. Saakashvili zogadat rogorc politikosi arsadarcasula, igi chartuli iqo mtlianat politikashi, magram man garkovul etapze uari tkva, rom sakartvelos shida politikur sakitkhebshi chareul iqo, vinaidan gakhldat ucrainis mokhalake da ucrainas upro meti globaluri sakitkhebi da meti didi upro mnishnalovani sakitkhebi atsukhebs itsit rom saumar mdgomareobashia magram miukhedavat amisa Mihail Saakashvilma am bolot periodchi miigo gadaqvatileba ro chaertos shida sakartvelos shida politikur sakmianobashi imitor amtsutas kveqanas da chven kveqanas zalyan zlierat uchirs imitor ფაქტიურად უკვე რუსეთმა ძალიან მოიკიდა ფეხი ჩვენს ქვეყანაში და მთლიანად ხელისუფლებაც ფაქტიურად რუსეთის მხარეს დგას თავიდან ბოლომდე. Სააკაშვილის დაბრუნება რა თქმა უნდა ფაქტორი ის ქვეყანას პოლიტიკურ მდგომარეობის თვალსაზრისით რა თქმა უნდა გააძლიერებს ერთიან ნაციონალურ მოძრაობას და ყველა პროდასავლურ პარტიას ერთიანობაში. Saakashvili ჩამთვლობის მდგომარეობის გამო ოპოზიციურ პარტიაში ატეხილ აჟიოტაჟს აფიორას უწოდებს ზესტაფონის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე. Მამუკა მოდებაძის აზრით ეს იყო პასუხისმგებლობის არიდების მცდელობა, შესაბამისად ქვეყნის მესამე პრეზიდენტის სასჯელ აღსრულების დეპარტამენტს უნდა დაუბრუნდეს. Კიდე ერთი დიდი აფიორა, რომელიც ნაცემმა შემოაგდეს და მისმა ექიმებმა, რომ Saakashvili კვდებოდა, როგორ კვდებოდა ეს გასაგები არის. Da, ეხლა გადაწყვიტა Strasbourg-ის სასამართლოს შემდეგ, რომ არანაირი საშუალება არ არის იმის, რომ ამით რამ დაიძულინოს თავი გავიდეს აქედან და ის პასუხისმგებლობა აირიდოს, რაც დააშავა და ის კანონის წინაშე რაც დანაშაული აქვს, ამიტომ გადაწყვიტა იგივე თამაში გააგრძელოს, იგივე აფერი აფიორა გააგრძელოს, რაც ჰქონდა და ისე პოლიტიკას დაუბრუნდეს. Ის რა ის ჩავარდა ის თემა რო კტებოდა და როგორმე გაიღწია საქართველოსდან და ეხლა გადაწყვიტა რომ იგივე ნაირად შემოტრია შემოატრიალოს. Ანუ მნიშვნელობა არ აქვს რა დოზით იქნება ავამტყოფის მით იქნება დოზი შემოსული თუ კარგად ყოფნის Saakashvili და ნაცემი დარჩებიან ისევე რა დემაგოგებიც არიან, რაც სიბოროტეებიც აქ აკეთებული საქართველოს წინააღმდეგ, ივეგენ დარჩებიან, არა აქვს მნიშვნელობა. ჩემი აზრით საავადმყოფოში აღარ უნდა იყოს, უნდა დაუბრუნდეს გლდან სან რუსთავის კოლონიას. Mihail Saakashvili ამჟამად უკრაინის მოქალაქეა, რაც მას საქართველოში პოლიტიკურ აქტივობას უზღუდავს. Ყოფილი პრეზიდენტი უკვე ერთ წელზე მეტია კლინიკა ვივამედში მკურნალობს. Ის ამ პერიოდში ამბობდა, რომ ქართულ პოლიტიკას ჩამოშორდა, თუმცა პოზიცია შეიცვალა და თავისი გადაწყვეტილების შესახებ ვივამედის 501 პალატიდან Facebook-ის მეშვეობით დაანონსა, სადაც ამბობს, რომ აპირებს აქტიურად ჩაერთოს ქართულ პოლიტიკაში უკრაინაში ჩართულობის პარალელურად. Ამავდროულად ის ოპოზიციას გაერთიანებისკენ მოუწოდებს.